აფხაზეთიდან დევნილებისთვის საცხოვრებელი კორპუსი აშენდება. ეს განცხადება დევნილთა სამმართველოს უფროსმა ირაკლი ქოჩუამ გააკეთა. მისი თქმით, დაწყებულია სააფთიაქოს სამმართველოს შენობის რეაბილიტაცია, სადაც 75 საცხოვრებელი ბინა განთავსდება. ქოჩუა აცხადებს, რომ საცხოვრებელი ფართებით ყველაზე მძიმე სოციალური პირობების მქონე დევნილები დაკმაყოფილდებიან. მდინარეობს 4-სართულიანი корпусის რეაბილიტაცია დევნილთა გრძელვადიანი განსახლების მიზნით, სადაც დეკემბრის ბოლოს 74 დევნილი ოჯახი მიიღებს საცხოვრებელ, გარემონტებულ, კომფორტულ ბინებს. ირაკლი ქოჩუას განცხადებით, საცხოვრებელი კორპუსის მშენებლობა 1 სექტემბერს დაიწყო და დეკემბრის ბოლოსთვის დასრულდება.